შენო მოგეცი თუ და რა გინდა რა თვითონ კიდევ ავაშენებთ აქ ბანაკებს და ვიცხოვრებთ ჩვენ გემოზე და ჩვენ თავს ჩვენ მივხედავთ. წავიდან ვაფშე ეს ტრაქტორებიც ეს ფირმა აქედან წევიდე რა. ვის აკისრებს პასუხისმგებლობას ამ მომხდარზე? ვის ვაკისრებ? გლა ხელისუფლება. ვის უნდა დავაკისრო ახლა უყურებ. ვის დავაკისრო? ახლა ორი ბავშვი რომ ვის დავაკისრო? მოგესალმებით ბათუმელების პირდაპირ ეთერში. ჩვენ ახლა ბათუმში ვართ ოცნების ქალაქში, ოცნების ქალაქის ტერიტორიაზე, სადაც ორი ბავშვი დაიღუპა, 4 და 5 წლის ბავშვები დაიღუპნენ ორმოში, რომელიც უკავშირდებოდა ახალი კორპუსის მშენებლობას. Так, სწორედ რამდენიმე დღის წინ 8 თებერვალს ჩააგდო კაფსულა ქართული ოცნების პრემიერმა ირაკლი კობახიძემ ოცნების მიერ დანიშნულ აჭარის მთავრობის თავმჯდომარესთან თორნიკე რიჟვაძესთან ერთად და სწორედ თქვენს რომ იყო და დაიწყებოდა ახალი კორპუსის მშენებლობა იმ ხალხისთვის რომელიც ჯერ კიდევ რჩება ბარაკებში, მაგრამ როგორც ჩანს არანაირი უსაფრთხოების ღონისძიება არ იყო მიღებული როგორც საკუთრებო გეუბნებიან აქ მცხოვრები მოქალაქეები და ორი ბავშვი დღეს დაიღუპა სწორედ ამ ტერიტორიაზე ოცნების ქალაქში. მოუსმინოთ მოქალაქეებს, რომლებიც ცხოვრობენ ოცნების ქალაქში. ჩვენ თვითონ ჩვენი ხარჯებით კიდევ ავაშენებთ აგერ კოტეჯებს, როგორც თავიდან ავაშენებთ და დაგვიგრიეს, ისე ავაშენებთ და კიდევ ისე ვიცხოვრებთ წყნარად. და ეს იქნება მართლა ოცნება, რაფერი ოცნება, ის ჩვენ რომ ბავშვები არ დაგვეღუპება. ისე ვიცხოვრებთ ჩვენ, არა თუ მათ რომ გვიშენებენ და აგერ ბავშვები რომ იღუპებიან. ისეთი შენებლობა ჩვენ არ გვი. ანუ ხობე არაფერი არ იყო მოწყობილი ამ ჩანს რამე ხობე არის? ხობე როცა ხდება იცი? როცა მთავრობის წევრები მოდიან, მაშინ აკეთებენ ხობეს. საით არის ეს ორმო რომ დაგვენახოთ რა? ორმო აქეთ არის. ახლა ხა მუშაობენ პოლიციის წარმომადგენლები, ხო? მუშაობენ. პოლიციაც მოვიდა, ყველა მოვიდა, აზრი მითხრა, აზრი. მე რა მაინტერესებს, თუ და ფუნდამენტი არ არის ჩაყრილი, ხო, ჩასხმული ამ ტერიტორიაზე. მაშინ რა იყო, რა თხრილები იყო ეს? ორმოები იყო, კალანეცები იყო, აქ რომ ცხოვრობდით, ძველად რომ ცხოვრობდა ხალხი, კალანეცები იყო ამოგებული. ეს არის ის ტერიტორია, სადაც კაფსულა ჩააგდეს, ხო, 8 თებერვალს, როცა იყო მოსული. ხო, შენებლობა, რო გაახსნეს შენებლობა. როგორც მაგას გულისხმობ, ანუ შენობა რომ გახსნეს, ჩადეს კაფსულა. როგორც რომ გახსნეს, ხიარულით მართლა ოცნებაში. აი ისე აშენე. ანუ ამ ტერიტორიაზე არის დაგეგმილი ახალი კორპუსების მშენებლობა. ხო, აქ აპირებს რომ ააშენონ ახალი კორპუსები და დაიწყეს მშენებლობა. ეს მათ გათხარეს? ანუ ამ ტერიტორიაზეც მათ გათხარეს, ეს ტერიტორიაც მათ გათხარეს? მე არ გიმიტყია. როცა გათხარეს და დაიწყეს რაღაც პროცედურები, ამ დროს არანაირი ღობე, უსაფრთხოების ზომები არაფერი არ მიიღეს. გეუბნები, უსაფრთხოების ღობე მაშინ იქნება, როცა თავრობის ხალხი მოდის. სხვა არ აინტერესებს ეს ხალხი. თავრობის ხალხი მოდიოდა, გააკეთეს ერთხამეზე ღობე, მთლიანად შემოღობეს. როცა მოდიოდა ირაკლი კობახიძე და თორნიკე რიჟვაძე, ხო? ჩამოვიდეს ახლა კიდე, ჩამოვიდეს. მათინაგე ჩამოვიდეს და ბავდა ეს მე ვიდავი, ამას და ამას დამიჭირე. 13-ში მქონდა ამის სამართლო. რომ ამას დავავდი და მე მოუთხუე, იმას დაქვია. თავგასწრებული მართლა მე ბრუცელი ვარ, მე მართლა ბრუცია. რა სიტყობთ და რა ჩანს ამ კადრებში? რა სიტყობდა იმ წამებს აკეთებდა და ბავშვებს გვიტაბრავერმეთ და ეს უბედურება მოხდება მეთქი ამას ვიძახით. ეზოში გამიკეთეს ასე. ეზოში გამიკეთეს. აპროტესტებდით იმას რომ ორმოები დატოვეს ამ ოთხი. იბადორო, მაგას მაპროტესტებდა და მაგის გამო დამიჭერეს 13 ჯარიმა დამიჭერეს არ მივაკითხე. შესაძლოა რა დამიწერეს ის არ მის. ანუ თქვენ პასუხი მოტყოვეთ ვის ირაკლი კობახიძეს და ამის გამო ამის მოსთან დამიჭირეს. პირველ ჩამოსთან სახლიდან ამწეს ნოგრიდან ჯარიმა დამიწერეს, მასა იგნეს. აი ხალხმა ისა სახლში მეცდა დამიჭირეს. ანუ დაიკავეს მაშინ როცა ირაკლი კობახიძე თორნიკე რიჟვაძე იყო. როცა მოდიდა ორივე ჯერ სახლიდან ამწესო, მე არ მეთქვა, სიმართლე მე ყველაფერი ვიცოდი. და მე არჩევნების დღეს მივედავ ეს რომ მე შენ მიიღეო, მაგრამ მე რომ მივიღე, ამის შვილმა ნახა, ჩემი შვილი მაინც აქ მოდის რომ მიიღე თუ არა. ან თქვენ მიიღეთ ბინა ახალ. მივიღე, მაგრამ მე მაინც აქ მოდის ჩემი შვილი, მე მას დავობდი. ამას დავდა შენ რომ მიიღე და ინტრიგანი ხარ, ინტრიგანი ვარ. ეს ვიკითხავთ ინტრიგანი ხარო. ყველა მაგერმე თვითონ მეუბნებოდი და აი თვითონ ნახე ინტრიგანი ვარიან თუ არა. თქვენი საფრთხელი რა იყო, რა ეუბნებოდით ირაკლი კობახიძეს, რის თქვა გინდოდა? მაშინ როცა გიშვესა და რომ აქ დაანგრიეს, ფული გაიტანეს და კატლავნები ამაიღეს. შებენი გაიტანეს და გერაბარეს, ფაქტები მაგ აგერ. აი გერაბარეს. ფული აკეთეს და ნაგავი ეზოებს და გვყდა, ნაგავი რომ დაემარათ, ეზოში იამა მომითხარეს და ნაგავს დააყარეს. იამა დამიტვეს აი ესეთი ჭაობი.
ამას უნდა დავებოდი მე. აგერ თქვენ ყველაფერ პროფესორ მანამდე ამ ტერიტორიაზეც ბარეკები იყო, ეხლა სადაც ჩვენ ყველგან ბარაკი იყო. ყველგან ბარაკი იყო. ეს ბარეკები დაიღეს, იმიტომ რომ აი ზუსტად ამ სიტუაციით მოსამართლემ რა განაჩენი გამოვიდა რა ჩემს არ ვიცი. რომ მე მოუთხუე ედვარდ დაგაშიძეს რომ მე შენ მე და ხელ რომ მე დავარტყი მე ხელ დაგაშიძეს. მოუთხუე პასუხი და პოლიცია ვიყიდა დააჭერია ჩემი დავი და შენ იგი არა მე ვთხარ ედვარდ დაგაშიძეს დავარდა და ამიჭირეთ მე და მე რომ დაიმას სტადიო თავისუფალი ხარო და ერთი თვის მე იმარბას სამართო გაქვს. არ მოვალ მე ვთხარ აფეთ ამის შემდეგ მოვიდე მომთხოვისა სამბეში ჩამიტარეს პირველ საათს და მე არ მივედი. გედოებიან სისხლის სამართლის წესი თუ ადმინისტრაცია? არ ვიცი, არ მივაგითხეს ერთად. პირველადაც რომ კომახიძე ჩამოდიოდა პირველ ჩამოსვლაზე, მინის გაცემაზე, იმ დღეს გოგინიდან ამციეს და მასაინეს, აი აქედან წამიყვეს, აქ რო ხალხმა ამოვიდნენ. აქედან გადამიყვეს ბარცხანაში, ბარცხანიდან იმაი და ყოროლის თავში ჩამიყვეს ბოლოს. თქვენი სახელი და გვარი? ვებხვია ბერიძე. ვებხვია ბერიძე, მადლობა. თორემ ბავშვების შესახებ ესენი აქ ცხოვრობდნენ ამ ცხოვრობენ, აი ამ დასახლებაში ცხოვრობენ. აქ რო ცხოვრობენ. და გამოვიდნენ გარეთ ამ დროს. ყველა ბავშვი გადა, მე როგორ დაცავ. 6 შვილი მყავს, როგორ დაცოს ერთმანეთი გალბატონმა მითხარ. ხო. აი 6 შვილი მყავს და გულში ხელამორდლა გადმოედი. ჩემი შვილი ამის ყველასი შვილია. ჩემი ტკივილია ის ყველა ტკივილია. რა საკის იყვნენ ეს ბავშვები? 7 წლის და 5 წლის. 7 და 5 წლის ბავშვები. ხო. რომლის გამოსული იყვნენ გარეთ და ამ დროს აღმოჩნდნენ ამ ორ. მე რომ ამას ვიტყოდი ესე ნაციონალია. ამ ორმოში არის წყალი, ხო? ამ წყალში დაიხსნენ ესე. წყალი იყო, საერთოდ ვერ შეამჩნია, მაგრამ ჩავარდასი და ალბათ პატარა ეგონა და ჩავარდასი. კარგი, მადლობა ბოდიში. აქეთ რაღაც ხმაურია როგორც ხედავ, მოდით. ნახოთ რა ხდება. მოქალაქეები არიან შეკრებილი როგორც ხედავთ ოცნების ქალაქში. ბოდიში. ბათუმის საკრებულოს თავმჯდომარე ერეკლე თავდგირიძე. ამათ ვინ უშმენს რა? არა, ახლა ცუდი ინფორმაციების გაშენება. ბატონო ირაკლი. რა შეგიძლიათ უთხრათ მაყურებელს ამ შემთხვევაზე? ოჯახს აქ ვართ ყველა და ვცდილობთ მაქსიმალურად ამ ხალხს დაუდგეთ გვერდში. სხვა პასუხისმგებლობას ვინ იღებს ამ გამოძიება შემთხვევაზე? დაადგინს, რა პასუხისმგებლობა? არა, ჩანს რომ უსაფრთხოების ზომები არ იყო მიღებული. თქვენ უკვე დაადგინეთ რამე? თქვენ რა დაადგინეთ? დაადგინეთ. იყო დაცული? აი გეკითხებიან მოქალაქე. დაცული იყო თუ არა, გეკითხებ. არ არის ხობე მე გავდი თუ არა, მაგას იყო დაცული პასუხისმგებლობა. მაგას დავამდი მე პირადად. აი როგორი მეუბნე მაგას როგორ კადრულობ ჯერ. რაბენ დაამბობ ხალხია. ასეუბნები ამ მოქალაქეებს, ოლებს გეუბნებიან რომ აგეხტინათ თქვენ? რომ უსაფრთხოების ზომები და მიგება. აგეხტინათ. მე რა უნდა მეხტინო. კაფსო როცა ჩააგდეთ და გამოაცხადეთ რომ ახალი კორპუსების შენებლობას იწყებთ. თქვენ საკრებულოს თავმჯდომარე ხართ, ხელმძღვანელი პირი ხართ. აიხდენ რატო იცი? ხარ ხარ აჯერები ხარ შენ გადააკეთე. მე რომ ამას ვიტყოვდი. და მე ინტრიგანი თქო შენ ნაციონალი ხარო. ყოფილ ვარ ინტრიგანი. არა სორი. ნაციონალი მაინტერესებს. არა ამას იძახდა. რეალობას გაუბრები. უნდა აიხდინო. საკრებულოს აქ რომ თავმჯდომარე, რომელიც აქ რომ დაგეცვა. მოისმინეთ ბათუმელებს პირდაპირ. ფაქშიდელე. უსაფრთხოების წესი რომ დაგეცვა. უსაფრთხოების წესი თქვენ არ დაიცავთ. ჯეში შემოგეღობა და ვერ მივხვდა. და სათქმელი მაინც გექნებოდა გამოძიება დაადგენსო. თქვენ რას ფიქრობთ ამ პასუხზე? უბრალოდ აქ ამ დისულა ყოფილიყო ჩემი პირადი აზრი არის. ჟესტი ყოფილიყო კამერები გაგიცე და საკმარისზე მეტი ბატონო საკმარისზე მეტი ინფორმაცია გაქვს. ტრაგედია მოხდა, ოჯახს გაუზიარეთ და მე ახლა თქვენი და პანიკას და ინტრიგას ხალხში და რა თემაც არის იმისგან ხარ ძალიან შორს და თქვენ თუ შეიძლება ჩვენ დაინტერესებს პოლიტიკა და პოლიტიკა შორს გარეთ რა შეგიძლიათ გარდაიცვალა ორი ბავშვი. ჩემი ბადიშია რა კიდე თქვენ წადი.
ბიჭო კაცი ეცხრი ჩემი მათიშია იგი დადი სამწადი დაკედა დამსვდება ტელევიზია ხო არა ჩვენ ტელევიზია გეუბნები ჩვენ გვაინტერესებს პასუხისგებლობის საკითხი გვაინტერესებს ხო პასუხისგებლობა მოძება დაადგესდა იგი ასეთია მოქალაქეების ნაწილის განწყობა აქ აი ამ ტერიტორიაზე მოხდა ეს უბედური შემთხვევა და ტრაგედია ბათუმში ეს ოცნების ქალაქია სადაც ეხლა შემოსაზრულია ლენტით პოლიციის ლენტით თქვენ ხედავთ ადგილზე მუშაობენ სავარაუდოდ კრიმინალისტები აქ თქვენ ხედავთ ბარეკების ნარჩენებს, მშენებლობის ნარჩენებს, რომ ამ ტერიტორიაზე იყო დაანონსებული ახალი კორპუსების მშენებლობა ოცნების ქალაქში და სწორედ 8 თებერვალს აქ იყვნენ ირაკლი კობახიძე, ქართული ოცნების პრემიერ-მინისტრი, ასევე ქართული ოცნების მიერ დანიშნული ქართული ოცნების აჭარის მთავრობის თავმჯდომარე თორნ გერიჟვალძე, მათ კაფსულა ჩააგდეს და დაანონსეს ახალი კორპუსების მშენებლობა 208,000 ლარი დაიხარჯებაო თან ეს თქვეს რომ როცა მათ გააკეთეს ეს კაფსულის ჩაგდება და მოაწყვეს ხორცი ოცნების ქალაქის ტერიტორიაზე და სწორედ ამ ტერიტორიაზე უკვე დაიწყო მშენებლობა მაგრამ როგორც ჩანს არ იყო დაცული უსაფრთხოების ნორმები როგორც ჩვენ ახლა გვიყვება ადგილობრივი მოსახლეობა აქ ცხოვრები მოსახლეობა და ისინი პასუხისგებლობას აკისრებენ ხელისუფლებას რომ არანაირი ძალიან მარტივი კონსტრუქცია ღობეც კი არ იყო მოწყობილი ამ ტერიტორიაზე რომ დაცული ყოფილიყო ადამიანის სიცოცხლე და დღეს აქ სწორედ ამ ორმოებში რომელშიც იდგა წყალი დაიღუპნენ როგორც ჩვენ გვითხრეს აქ ადგილზე 4 და 6 წლის ბავშვები ისინი გადაიყვანეს კლინიკაში მაგრამ ვერც ერთი მათგანის გადარჩენა ვერ მოხდა აქ არის შეკრებილები ოცნების ქალაქში მცხოვრები მოქალაქეები მათი ნაწილი აპროტესტებს აქ მათ შორის ჟურნალისტების მისვლას ნაწილი კი უპირისპირდება იგივე ხელისუფლების წარმომადგენლებს ჩვენ ნახეთ ბათუმის საკრებულოს თავმჯდომარე ირაკლი თავდგირიძე რომელიც პრაქტიკულად ვერ გასცა პასუხი მოქალაქეების შეკითხვას რატომ არ მოხდა უსაფრთხოების უზრუნველყოფა ამ ტერიტორიაზე სადაც მშენებლობას იწყებდა ოცნების დასახლებაში ოცნების ქალაქში ბავშვები რომლებიც დღეს დაიღუპნენ ცხოვრობდნენ ოცნების ქალაქში ამ ბარაკებში რომლებიც აქ ძალიან ბევრია ამ ტერიტორიაზე ბარაკებში მცხოვრებთა ნაწილს აუშენა კორპუსი ქართულმა ოცნებამ თქვენ ალბათ იცით იმის შესახებ რომ პარტია ქართულმა ოცნებამ გამოიყენა ოცნების ქალაქი წინა საარჩევნოდ განსაკუთრებით 2021 წლის არჩევნებზე თვითმმართველობის არჩევნებზე მაშინ როცა ძალიან გაუჭირდა ქართულ ოცნებას წააგო ბათუმი შეიძლება ითქვას და ჯამურად მოიგო ეს არჩევნები ოპოზიციამ ამ დროს სწორედ ამუშავდა ოცნების დასახლების სქემა და ოცნების ქალაქში ბარაკებში მცხოვრები მოქალაქეები სასწრაფო წესით ჩაწერეს ამ ტერიტორიაზე და შემდეგ ჩვენ ნახეთ აქვე ახლოს რა საარჩევნო უბნებიც არის და სადაც ხმას აძლევდნენ აქ მცხოვრები მოქალაქეები მიეცათ შინ შესაძლებლობათ რომ მიეცათ ხმა არჩევნებზე ნახეთ ძალიან დიდი და ასევე ამ არჩევნებს ვიყავით ჩვენ ამ ოცნების ქალაქის დასახლებაში და მაშინაც ასევე ნახეთ ოცნების კოორდინატორები რომელსაც ორგანიზებულად გადაყავდათ აქ მცხოვრები მოქალაქეები იუსტიციის სახლებში და მაშინ ამბობდა ოცნების კოორდინატორი ჩვენ კიდევ დაუფარავად ვთქვა რომ პარტია იტოვებდა ამ ადამიანების მოქალაქეების მონაცემებს რეგისტრირებდნენ საცხოვრებელ ბინებს კორპუსში, ასევე იმ მოქალაქეების მონაცემებს, ვისაც უნდა გადასცემოდათ ბინას აომალოთ. ხოლო 8 თებერვალს, 2025 თებერვალს აქ მოეწყო ღონისძიება კაფსულის ჩაგდება ახალი კორპუსების ასაშენებლად. ამ ღონისძიებას ესწრებოდა
ქართული ოცნების პრემიერი ირაკლი კობახიძე, ასევე ქართული ოცნების აჭარის მთავრობის თავმჯდომარე თორნიკე რიჟვაძე, აქ კაფსულა ჩააგდეს ახალი კორპუსების ასაშენებლად. დაიწყო მშენებლობა, როგორც ქართული ოცნების მხარდაჭერით იჩენს თავს და ცდილობს რომ დაუპირისპირდეს ჟურნალისტებს და აგრესია გამოავლინოს მედიის მიმართ, რომელიც ყოველთვის აშუქებდა ქართული ოცნების ქალაქში მცხოვრებ მოქალაქეების პრობლემებს, მათ შორის მაშინ როცა კორპუსების აშენებას არც არავინ არ აპირებდა და არც არავინ ინტერესდებოდა აქ მცხოვრებ მოქალაქეების პრობლემებით და ახლაც როცა ამ დასახლებას ქართული ოცნება იყენებს პრაქტიკულად წინასაარჩევნოდ და ახალი კორპუსების მშენებლობას ჩააგდეს კაფსულა ეს იყო 8 თებერვალს 2025 წლის 8 თებერვალს რამდენიმე დღის წინ აქ ყობოსული ირაკლი კობახიძე და ჩვენ გვითხრა ამ ხალხ კიდევაც ერთმა მოქალაქემ რომ ის დააკავეს კიდევაც იმის გამო რომ მას უნდა ირაკლი კობახიძეს ეთქვა იმის შესახებ რომ ასე უყურადღებოთ და უსაფრთხოების ნორმების გარეშე არ უნდა ყოფილიყო დატოვებული ორმოები რადგანაც ეს ქმნიდა საფრთხეს მოქალაქეებისთვის ვინც ცხოვრობს ჯერ კიდევ ოცნების ქალაქში და აქ ძალიან ბევრი მოქალაქე ცხოვრობს მოქალაქეების ნაწილს აუშენეს კორპუსი წინა წლებში ხოლო ნაწილისთვის დაანონსდა ახალი კორპუსის აშენება არის შემოსაზღვრული ტერიტორია სადაც დაიწყო გარკვეული სამშენებლო სამუშაოები თუმცა ფუნდამენტი არც ჯერ ჩასმული არ არის ამ ტერიტორიაზე შემიძლია შეგახსენოთ 8 თებერვალს გავრცელებული მაშინ ჩააგდეს კაფსულა ახალი კორპუსის მშენებლობაზე ოცნების მთავრობის განცხადება შეუსწავლეს ქალაქის ჩააგდეს დაკავშირებული სიმბოლური კაფსულის ჩაგდება რომელსაც ქვეყნის არალეგიტიმური კობახიძე და აჭარის არალეგიტიმური მთავრობის თავმჯდომარე თორნიკე რიჟვაძე კაფსულის ჩაგდების ღონისძიება აჭარაში დაგეგმილი არ უნდა და ამიტომ ღონისძიების გასამართად შესაბამისი მომსახურება ტენდერის გარეშე 209,165 ლარად შეიზღიდეს ეს არის ის კონკრეტული ადგილი, სადაც დაიღუპა ორი ბავშვი დღეს ოცნების ქალაქში. ჩემთვის უცნობია კონკრეტული ასაკი
ზუსტად როგორც ვიცი 4 და 6 წლის ბავშვები დაიღუპნენ ორმოში, რომელიც იყო წყლით სავსე, როგორც აკითხეს ადგილზე, ეს არის წინასწარი მონაცემები. ამ დროს ადგილზე მუშაობენ გაუძიებლები. ეკონომიკის მინის ბოდიში ჩვენ მაქსიმალურად ყველა უწყება არის მობილიზებული მიმდინარეობს შესაბამისი პროცედურების გათვალისწინებით საკითხის მოკვლევა და როგორც კი იქნება უფრო რამე დეტალები აუცილებლად სამშენებლო უსაფრთხოებაზე რატომ არ იყო უზრუნველყოფილი? ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს არ არის სამშენებლო მეორე ეტაპის სამშენებლო არეალი, ეს არის მოშორებით ამ სადაც შენებლობა, სადაც უშუალოდ მეორე ეტაპის სამშენებლო სამუშაოები უნდა განხორციელდეს და თქვენ იცით, რომ პრინციპში უკვე იყო გამოვლენილი გამარჯვებული კომპანია, რაც შეეხება მეორე ეტაპის სამშენებლო სამუშაოებს და კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, იმიტომ რომ არის მცდელობა სხვადასხვა განსაკუთრებულად პრესის წარმომადგენლებისგან რაღაც შეიტანონ სხვადასხვა ესე რომ ვთქვათ რას გულისხმობთ ბატონო აქ ადამიანები ეს ორმობი ამ შერებლობას არ უკავშირდებოდა ზუსტად ჩვენი წარმომადგენლები და მნიშვნელოვანი სხვა ყველა უწყება არის ჩართული და კიდევ ერთხელ ვადასტურებ რომ ეს არ არის სამშენებლო ტერიტორია. რა ტერიტორია რა? ძალიან მნიშვნელოვანია რომ სხვადასხვა ტიპის სპეკულაციები ამ საკითხთან დაკავშირებით დასრულდეს, იმიტომ რომ მოიხსენებათ საკმაოდ ისეთი გონია მოსახლეობა და პრინციპში ყველანი ძალიან განვიცდით და ბატონ ჯაბა, სამშენებლო ტერიტორია თუ არ იყო, რატომ დაშალეს? დაიშალა, მაშინ ბარეკები ამ ტერიტორიაში გარშენდება კორპუსი. ეს ბარეკები რატომ დაშალეს? სპეკულაციები. პასუხი და განცეთ მაშინ თქვენ არ პასუხობთ შეკითხვას და რაც შეეხება ზოგადად ტერიტორიას მინდა აღვნიშნო რომ გარდა სამშენებლო ტერიტორიისა აგრეთვე ჩვენ იმ პრინციპების და პრინციპში უშუალოდ ოცნების ქალაქის მოსახლეობის ჩართულობით სხვადასხვა არასამთავრობოების ჩვენი კომისიის გადაწყვეტილებით გარდა სამშენებლო ტერიტორიისა ჩვენ აგრეთვე გონდა რიგი მოქალაქეები რომლებიც ოცნების ქალაქის სხვადასხვა ტერიტორიაზე ცხოვრობდნენ ამ შენობა ნაგებობებში და მოხდა ესე რომ ვთქვათ ამ კრიტერიუმების მოქალაქეების უკვე განთავსება პირველი ეტაპის სამშენებლო სამუშაოების დასრულების შემდეგ და მოხდა იმ ანუ ეს ბარეკები რატომ დაშალეთ ამ ადგილას იქ გარშენდებოდა კორპუსი დემონტაჟი და შესაბამისად ანუ ეს არის კიდევ ბატონ ჯაბა კონკრეტულ კითხვას უპასუხეთ კონკრეტულად პასუხა ამაზე მეტი კონკრეტულად არ პასუხობ თქვენ შეკითხვას და შენ დამშვიდი მოქალაქეს ასე უნდა ესაუბრებოდე ბატონ ჯაბა ბატონო მოქალაქე დამშვიდი მოქალაქეს არ აქვს უფრო შეკითხვა დაგისვათ მოქალაქეს არ აქვს ამბობა კი რა თქმა უნდა და გითხრათ რომ ისრები სხვა მიმართულებით გადაგაქვთ ბატონ ჯაბა სამშენებლო უსაფრთხოებაზე არის კითხვა ისეთი ფონია და თქვენ ხედავთ მათ შორის განსაკუთრებულად თქვენ ხედავთ თუ არა თქვენს პასუხისმგებლობას თქვენი პრესის წარმომადგენლებიდან დამშვიდი ყველა დამშვიდი უკეთესი იქნება შეიძლება ნუ შეგვიშლეთ ხალხს ხო მუშაობაში ჩვენ გვაქვს კითხვები და გვაქვს უფრო დავსვათ შეკითხვები და სამუდამო სპეკულაციები რასაც სხვათა შორის თქვენ ცდილობთ სხვადასხვა პირები ცდილობენ რაღაცა აქ აჟიტირება შემოიტანონ კიდევ ერთხელ ყველას მოგწოდებ რომ იყოს ცხადი იქნებ გვიპასუხოთ შეკითხვებზე ძალიან მნიშვნელოვანია ეს არ არის კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ ეს არ არის სამშენებლო ტერიტორია ჩვენ უშუალოდ ოცნების ქალაქის დასახლებაში დემონტაჟი განვახორციელეთ სამშენებლო ტერიტორიის გარდა სხვა ესე რომ ვთქვათ შენობა ნაგებობის და ეს მოქალაქეები განთავსებულები არიან უკვე შესაბამისად მათზე გადაცემულ ბინებში და სხვადასხვა ესეთი შენობა ნაგებობა მთლიანი ოცნების ქალაქის დასახლების ტერიტორიაზე არის დანგრეული. ეს საკუთრება იყო, ანუ ესე გამოდის, თუ კი ეს არისო
ვის ეკუთვნის არის ლეტი? ხო, ანუ ბარეკები რის გამო დაიშალა თუ არ იყო ეს სამშენებლო მოედანი ბატონ ჟაბა? ეს ძალიან მნიშვნელოვანი მთლიანი ოცნების ქალაქის ტერიტორიაზე აჭარისწყლის ეკონომიკის სამინისტროს მთლიანი დასახლების საუბარია როგორც პირველი ეტაპის დასრულების შედეგად 2022 წინა აგრეთვე მეორე ეტაპის სამშენებლო სამუშაოების გამოყენებული ტერიტორია და აგრეთვე მთლიანი გარდა სამშენებლო ტერიტორიის და აგრეთვე შუა ტერიტორია სადაც დღეს ჯერ კიდევ აი ბატონო ჟავო თქვენ შეკითხვებს არ პასუხობთ და მოქალაქეებს უპასუხოთ ხო მოქალაქეებს აქვს შეკითხვები თქვენ რა იქნება მოусმინოთ და რა შეკითხვაა გააქვთ რატომ მუშაობდა ტრაქტორები შემოღობილია რა არის ტერიტორია და ტრაქტორები რატომ მუშაობს ტრაქტორები რატომ მუშაობს შენებლობა რომ იმდინარეობს და შემოღობილი არ არის სამშენებლო სამუშაოები წინა მოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობს მოგეხსენებათ დასრულდა ლენტით ხომ უნდა იყოს შემოღობილი მიმდინარეობს წინა სამშენებლო მოსამზადებელი სამუშაოები ლენტით არ უნდა იყოს შემოსაზღვრული იმიტომ როდის მუშაობენ როდის მიხარ ლენტი სად არის ეხლა რო დაიღუპა ბავშვი მაშინ შემოვარტყეს ლენტი მანამდე სად იყო იმ ხელა ორმორო იყო იქ მანამდე სად იყო ის გაზომები იყო აი იმ ხელა ორმორო იყო ერთი წუთი მომისლენდი მან ერთი წუთი ორი ბავშვი დაიღუპა და როგორ დამშენდა ქალაქი როდი დაიღუპა უსაფრთხოების ეს გაგააკეთეთ ჩემი ბატიშია მე გავწევ ეს სადაც ეს არ არის სამშენებლო ტერიტორია ძალიან მნიშვნელოვანია ესეც სპეკულაციები ხარ რასაც ცდილობთ ჩვენ ვცდილობთ კიდევ სპეკულაციას უსაფრთხოებისთვის განზომები გააკეთეთ შენებლობა ჯერ არ არის დაწყებული მოსამზადებელი სამუშაოები ძალიან მნიშვნელოვანია ყველა მოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობს ვიდრე უშუალოდ სამშენებლო სამუშაოები განხორციელდება რა თქმა უნდა იქნება შესაბამისი ღობე ტერიტორიაზე და ამის მოსწორებული მოსამზადებელი არა ძალიან მნიშვნელოვანია ჯერ სამშენებლო სამუშაოები არ დაწყებულა და სპეკულირებთ მაშინ ეს ორმოები გაიყო არ უნდა დასრულდა ტენდერი ვიწყებ სამშენებლო სამუშაოებს და სანამ სამშენებლო სამუშაოებს დაიწყებ მანამდე ხდება მოსამზადებელი სამუშაოები ხომ დაიწყო მშენებლობა კაფსულა ჩააგდეთ ხომ ბატონ ჟაბა და მშენებლობა და სამშენებლო მოედანი მოწოდებული ეს ხომ მოსამზადებელი სამუშაოები არ უნდა ყოფილიყო დაცული კიდევ ერთხელ გეუბნები თქვენ განსაკუთრებული მოსამზადებელი სამუშაოები თქვენ ვისწავლება არ გჭირდება ჩვენ გვჭირდება პასუხები თქვენ ხართ ვალდებული რომ გასცეთ პასუხი შეგიძლიათ მნიშვნელოვანი რომ ყველა მშვიდობა შევინარჩუნოთ არა პირიქით თქვენ არ გაძლევთ იმის საშუალებას ბატონო ჟაბა ხა თქვენთან რაღაც კამათი უსაფრთხოებაზე ვინ იღებს პასუხისგებლობას მოსახლეობა ისე აღელვებულია და დამშვიდით კიდევ ერთხელ უსაფრთხოებაზე ვინ იღებს პასუხისგებლობას ვიდრე ხელისუფლების სამუშაო ტერიტორიაში გთხოვთ რომ წაბძან სხვანაირი არ მოხდეს გთხოვთ წაბძანდეთ თქვენ ორმა გთხოვთ რომ წაბძან თუ შეიძლება და ნუ გვიშრით მუშაობაში არ მოხდა ყველას დიდ დაზარალებული სხვა რამე არ მოხდეს აქ არის საზოგადოების ინტერესი გამოხდა ასე შებრუნდეთ ძირდაბი ასე შებრუნდეთ ნუ მიშლით ხო წაბძანდეთ გთხოვთ სხვა რამე არ მოახდინოთ ისეში თუ შეიძლება უკაცრავად რა საკეთე მომაშორეთ ეს ხალხი მე მომაშორეთ ამ კითხვებს ორი ადამიანი არის ჩვენ კითხავს უსვამთ ოცნების ეკონომიკის მინისტრს პასუხებს ხალხი ჩვენ გვთხოვს რომ ხელისუფლებას დავუსვათ კითხვები ქალბატონო რისთვის ვართ აქვს მხოლოდ ორი ადამიანი გამოხატავს აგრესიაში ორიც გამოხატავს ახლის კაცო არ იყო ახლა გეუბნება კაცი მთელი თავრობის წარმომადგენლები თქვენ კითხვებზე პასუხებს ისევე ვინა იმ ადამიანებთან აი ისე სიტუაციას ვინც გამწარებულებია ძალიან რთულ სიტუაციაში და თქვენ უშლით ამ ნერვებს ეს კითხვები თქვენგან მინდა პირისპირ საფრთხებაზე ითხოვთ პასუხებს რაზეც პასუხია გასაცემი თავს არიდებენ და რატომ არიდებენ თქვენ რატო არიდებენ და ალბათ არ სურთ რეალობას თქვენ რა შეკითხვა გაქვთ მე რა შეკითხვა მაქვს ადამიანი ამბობს რომ აქ არ არის შენებლობა დაწყებულიო და მაშინ რა საკეთებენ აქ ვის უნდა მოვთხოვო ჩვენ ამაზე ეს ორმოები როდის გაითხარა ეს თხილები როდის გაკეთდა 1-2 დღის აი ეს ორი დღისა აი ორმა გამოცხრი 2012 წლიდან გამოცხრი მაიო ეს შენებლობა მე ვფიქრობ რომ ეს არის შენებლობა მათ გახსნეს ისე რომ ძველი ორმოა მე ვსაუბრობ რეალობაზე
ჩვენი აზრით განსხვავებული აზრები აქვს. მას შემდეგ რაც ხელისუფლება მოვიდა, რამდენიმე ადამიანი მოყვა, ვინც მედიას უპირისპირდება. უპირისპირდება ეს ალბათ პირადი ინტერესია, მე ასე ხაი პირველ განა რა ქენიცი? თუ შეიძლება გვადროვეთ ხო? და უნდა გადროვთ რა. აი გამოხონი ხავთ ჩვენი ნაციონალური ხალხი და იმათ არაბაგებთ აი ანუ ეს სამშენებლო სამუშაოები დაიწყო ისე რომ არანაირი ღობე იქ არ მოუწყვიათ და არანაირი საფრთხების ობი არ აი ცდილობენ ის ადამიანები რომლებიც კითხვებს ამენ და საუბრობენ პრობლემაზე გაყვანას ცდილობენ ბატონო გითხარით აბა თქვენ რა კითხვები გაქვთ ანუ ხელისუფლება სამშენებლო უსაფრთხოებაზე რატომ არ სცემს კითხვებზე პასუხს თქვენი აზრით ანუ რატო გაგავთ უკაცრავად ვესაუბრები ჩვენ უკაცრავა გათიშე დახლა და გაკეთე აი ხადა რა დავიწყოთ რა დეტალებში გავარკვიოთ რა ხდება ანუ მოხდა აღარა პასუხისგებლობის საკითხი არ ვისაკ პასუხისგებლობა მოთხოვეთ მთავრობას ხო და ეგ შეკითხვებია რომ ხო და მთავრობას მოთხოვეთ პატარა მცირეწლოვანი დაიღუპა всё აღარა ამას მნიშვნელობა დამთავრებული საკითხია ახლა დეტალებში ყველაფერი ჩანი რა მაი გამოგასწრებული ლაპარაკი ჩანი ამი არის მაი კაცი ის არის გედეშვალა ახლა მაი შემყადი და ამასო ხმასალი და თავრობას კი არ მოგითხო რა ტელევიზია მიჩალიჩოს ისტორია ჩვენი პრობლემა გვეყოფა თავრობას მადლობა ო და დამთავრებული საკითხია არ უნდა დეტალებში მოყოლა რა მასაჭირო არავის არ უნდა და სიფტილი და ყველა დედა არის ის ხალხი გასულ ასეთი ტრაგედია არავის არ უხარია ხო აი მოხდა აიღეს რეკლამები ან სულადაც გაშუქებული რეკას მთელი მემლეკეთი ჯერ ბინებში ჩავარდა ბინებში არ ჩავარდა კაცო არც ორმოში ჩავარდა ბინების და არ წარაბენ ჩავარდა აგერი აი ჯიბეში რომ ხელი ჩაგიდია და არ თიშაო გათიშე გასულა და გაყევი არ მინდა აი გადაგეთიშე ეს გაწია და გაყევი ახლა ხეს მიშლით მუშაობაში პოლიცია ბევრია და არ ასეთი აგრესიული გამორჩევის ნაწილი ჟურნალისტების მიმართ როგორც თქვენ ახლა ნახეთ მათვალობის პირდაპირ ეთერში აქ მოქალაქეების ალდინაზეს აქვს კითხვები ქართული ოცნების მთავრობის მიმართ მასური არის ასევე ოცნების წარმომადგენლები მათ შორის არლეგიტიმური აჭარის მთავრობის ეკონომიკის მინისტრი იყო ცოტა ხნის წინ ჯავახ ფუტკარაძე ასევე ბათუმის საკრებულოს თავმჯდომარე კონკრეტული პასუხები რეკეთებული თქვა რომ გამოძიება დაადგენს პასუხისმგებლობას უსაფრთხოების კუთხით ასევე ჯავახ ფუტკარაძემ თქვა რომ ეს ტერიტორია სადაც ტრაგიკული შემთხვევა მოხდა და ბავშვები ჩავარდნენ ამ ორმოში ეს არ უკავშირდებოდა ახალი კორპუსების მშენებლობას თუმცა მას დაუსვეს კითხვები ამ დასახლებაში მცხოვრები მოქალაქეებმა მაშინ რატომ აი ეს არის ის ადგილი, სადაც დღეს მოხდა ეს უბრალოდ შემთხვევა. და სადაც ახლა მუშაობენ გაუმძიებლები, კრიმინალური პოლიცია. ძალიან რთულად გასავლელი
სადაც ამ დროს უკვე მუშაობს კრიმინალური პოლიცია, თქვენ ხედავთ რომ შემოსაზღვრულია ეს კონკრეტული ადგილი, სადაც მუშაობს გამოძიება. მე ვინც ახლა შემოვარდა ბათუმელის პირდაპირ ეთერს, მე გეტყვით რომ დღეს საკმაოდ ტრაგედია, ორი ბავშვი დაიღუპა. წინასწარ ინფორმაციით 4 და 6 წლის ბავშვები დაიღუპნენ. დღილში ჩავარდნენ ისინი, რომელიც იყო წლით სავსე. კლიკაში გადაყვანის შემდეგ გარდაიცვალნენ. როგორც აქ ვიყვება მოქალაქეები, ვინც ცხოვრობს საქმე ბარაკებში, ეს ბავშვები ცხოვრობდნენ ერთ-ერთ ბარაკში და ეს მძიმე ტექნიკა ამ ტერიტორიაზე გამოჩნდა მას შემდეგ, როცა აქ ჩააგდეს კაფსულა და იყო კაფსულის ჩაგდების ღონისძიება, ის იყო 8 თებერვალს 2025 წელს და მაგოცნების პრემიერ-მინისტრი რეგლი კობახიძე, ასევე არალეგიტიმური აჭარის მთავრობის თავმჯდომარე თორნიკე რიჟვაძე და მათ დაამტკიცეს 209 სილარად ახალი კორპუსების მშენებლობა ოცნების ქალაქში. უფრო მეტი ინფორმაცია თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ამ მშენებლობის შესახებ ბათუმელის ვებგვერდზე, მათ შორის 10 თებერვალს გამქვეყნებულ სტატიაში თქვენ ნახავთ რომ ოცნების მთავრობის განცხადებით ბათუმის მშენებლობის მეორე ეტაპი იწყება. მშენებლობის საფუძვლის ჩაგდასთან დაკავშირებით სიმბოლური კაფსულის ჩაგდების ღონისძიება 8 თებერვალს გაიმართა, რომელსაც ქვეყნის არალეგიტიმური პრემიერი რეგლი კობახიძე და აჭარის არალეგიტიმური მთავრობის თავმჯდომარე თორნიკე რიჟვაძე დაესწრო. ამ ღონისძიებაში აჭარის ბიუჯეტიდან 209,000 ლარი დახარჯეს. დოკუმენტიდან ირკვევა, რომ კაფსულის ჩაგდების ღონისძიება აჭარაში დაგმილი არ ჰქონდათ. ამ ღონისძიების გასამართად შესაბამისი მომსახურება ტენდერის გარეშე 209,165 ლარად შეიზღიდეს. შემსხვედელი აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროა. აღნიშნული ღონისძიების განხორციელება სამინისტროს მიერ არ იგეგმებოდა, ამიტომ ტენდერის გამოცხადება და თებერვლამდე ვერ მოესწრება აჭარის წერს და აჭარის ეკონომიკის სამინისტროს შესაძლებელი სააგენტოს სრულყოფილებას. აჭარის სამინისტროს ჩათვალეს, რომ ღონისძიების ჩატარებას 209,165 ლარი და 7 თეთრი დასჭირდებოდა. დოკუმენტებით ჩანს, რომ შეფასე არტ ბიუროსთან გამოვიდა ხელშეკრულება. სწორედ ამოდენობის თანხმოვანი ხარჯის ამ ტერიტორიაზე მართალია პროფესორის განხორციელება და უკვე კაფსულაც ჩააგდეს, თუმცა დღევანდელი ათნებრული სტილის მდგომარეობის შესყიდვების პორტალზე კომპანიასთან დამყარებული ხელშეკრულება არ იწევრება, ტენდერს კი მინიჭებული აქვს შემდეგი სტატუსი, მიმდინარეობს ხელშეკრულების მომზადება.
ინფორმაციაც, მე გიკითხავ ციტატას, რაც დღეს გავრცელა ბათუმის მერია ამ საღამოს. უბედური შემთხვევა მოხდა ქალაქ ბათუმში, ფედერალობაში სამზირის 198-ის მიმდებარედ წყლის თავსაცხრილში ორი არასრულწლოვანი ჩავარდა. საუბედუროდ მათი გადარჩენა ვერ მოხერხდა, წერს ბათუმის მერია. ბათუმელების ინფორმაციით ორივე ბავშვი კლინიკაში გადაყვანის შემდეგ დაიღუპა. ხედავთ ადგილზე მობილიზებულ პოლიციელებს, ასევე კრიმინალურ პოლიციას, რომელიც მუშაობს ადგილზე. სავარაუდოდ ალბათ უკვე დაწყებულია გამოძიება. დღეს ჩვენი მთავარი შეკითხვა ხელისუფლების წარმომადგენლებთან იყო ის, რომ რატომ ვინ იღებს პასუხისმგებლობას მაშინ როცა არ იყო უსაფრთხოების ნორმები დაცული, აქ არანაირი ღობე, ან სამშენებლო უსაფრთხოების რაიმე სხვა ღონისძიება ჩანს, რომ არ იყო გატარებული და ისე იყო დაწყებული სამშენებლო სამუშაოები. ფუტკარაძე მე ხარ ლეგიტიმური აჭარის მთავრობის ეკონომიკის მინისტრი ამბობდა, რომ არ იყო დაწყებული მშენებლობა და ეს იყო მოსამზადებელი სამუშაოები და სადაც მოხდა ეს ტრაგედია, ეს თხრილი ამ ადგილას არ იგებდა მშენებლობა, ახალი კორპუსების აშენება, თუმცა მას იქვე შეეპასუხა აგრომცხოვრები მოქალაქეების ნაწილი, რომელმაც უთხრეს, რომ მაშინ რატომ მუშაობდა ამ ტერიტორიაზე მძიმე ტექნიკა, თუ კი არ იგებდა ახალი კორპუსების მშენებლობა და რატომ გათხარეს ეს ორმოები, მათ შორის ტრაქტორებმა მძიმე ტექნიკამ და ეს მოქალაქეები, რომლებიც აქ ჯერ კიდევ პარაკებში ცხოვრობენ, ისინი ხედავდნენ ამ ყველაფერს და მათ ჰქონდათ შეკითხვები ხელისუფლების წარმომადგენლებთან, ქართული ოცნების ხელისუფლების წარმომადგენლებთან, არალეგიტიმური მთავრობის წევრებთან. აქვე დავინახეთ, რომ იყო აგრესიული რამდენიმე მოქალაქე ჟურნალისტების მიმართ განსაკუთრებით, ვინც სვამს შეკითხვებს, მათ შორის იმაზე, თუ რატომ არ იყო უსაფრთხოების ელემენტარული ზომები გათვალისწინებული მაშინ, როცა კაფსულის ჩაყრის თუ კაფსულის ჩაგდების ღონისძიებისთვის აიხარჯა 209,000 ლარი და ამ ღონისძიებაში მონაწილეობდა ოცნების პრემიერი, ასევე არალეგიტიმური აჭარის მთავრობის თავმჯდომარე თორნიკე კერიჟვალძე და ამ დროს ელემენტარული უსაფრთხოების ზომები აქ როგორც მოსახლეობა გვეუბნება არ იყო გათვალისწინებული და დატრიალდა ესეთი ტრაგედია ბათუმში ოცნების დასახლებაში. ორი ბავშვი დაიღუპა, რომლებიც აღმოჩნდნენ ისინი გადაიყვანეს ბომბის შემდეგ კლინიკაში, მაგრამ ორივე მათგანი დღეს სამწუხაროდ დაიღუპა. ეს არის ეგრეთ წოდებული ოცნების ქალაქი, სადაც წლებია ცხოვრობენ მოქალაქეები პარაკებში, ასეულობით მოქალაქე. მათ წლების განმავლობაში არც კი იმჩნევდა ქართული ოცნების ხელისუფლება და მათ არაფერს თავაზობდა, ხოლო შემდეგ, როცა დაინახა ქართულმა ოცნებამ, რომ საარჩევნოდ შეიძლება ამ ასეულობით მოქალაქეს სათავისოდ გამოყენება და საარჩევნო სქემაში მათი ჩაბმა, ამის შემდეგ დაიწყეს მათ კონკრეტული ნაბიჯების განადგურება, მათ შორის ჩვენ ნახეთ 2021 წელს თვითმმართველობის არჩევნებზე, როცა ჯამურად ოპოზიცია მოიგო მაშინ ბათუმი, ამ დროს ქართული ოცნებაში უმეტესობა დასახლებაში ცხოვრობს. ჩაწერეს ამის სამართზე, ამათ მისცეს იმის საშუალება ცეცხლმა არჩევნებზე. დასახლებაში პარკებში ცხოვრობილი მოქალაქეების ნაწილი საარჩევნო უბნებზე მაშინ და სოციალურ საარჩევნოებზე, როცა განმეორებით ჩატარდა არჩევნები ამ უბანში. მაშინ ძალიან საჯარო თერაპიაში გადაიცვალა
ბათუმის საკრებულოს წევრი და როგორც ამბობენ მისი ოჯახის წევრები ნუგზარ ფუტკარაძე ვინც გარდაიცვალა მის მოსყიდვას ცდილობდნენ ქართული ოცნების წარმომადგენლები და აქვთ ასევე აუდიო ფაილი რომელიც ამას ასახავს და ამას ადასტურებს თუმცა ამ შემთხვევის გამოძიება ამ დრომდე არ დასრულდა იმ დროისთვის იმოცემულობაში ნიშნავდა იმას რომ პრაქტიკულად ქართული ოცნება იგებდა საკრებულოს ანუ მას ექნებოდა გადამწყვეტი ხმების რაოდენობა საკრებულოში ნუგზარ ფუტკარაძე გარდაიცვალა და ამიტომაც ამ მაჟორიტარულ ოლქში შედგა ხელახლა განმეორებითი არჩევნები 2022 წლის აპრილში სწორედ მაშინ ამუშავდა პირველად ოცნების დასახლების სქემა და მაშინ ჩაწერეს ამის სამართზე ფრიდონ ხალვაშის გამზირდეს კონკრეტულ მის სამართზე ასობით მოქალაქე და ეს ასობით მოქალაქე აქამდე საარჩევნო ურნებში ყველა გამოცხადდა არჩევნებზე და მათ მაშინ დაპირების შესრულებას და ახალი კორპუსების აშენებას და ამიტომ მათ უკვე აღარ სიამოვნებდა ჟურნალისტებთან საუბარი ჩვენ ვიყავით ამ არჩევნებზე წინასაარჩევნო პერიოდში ოცნების ქალაქში და ველაპარაკეთ ოცნების კოორდინატორებს რომლებიც ამ ტერიტორიაზე ასევე აქ ცხოვრობენ და მათ ამბობენ მაგალითად ის რომ რატომ არ იყო თუნდაც მოსამზადებელი სამუშაოები დასრულებული და შემოსაზღვრული ეს ტერიტორია თუნდაც ან რამე ყოფილიყო გაკეთებული უსაფრთხოების თვალსაზრისით მაგრამ ასევე თქვა რომ ტერიტორია სადაც მოხდა ეს უბედური შემთხვევა ამ ტერიტორიაზე არ აპირებენ ისინი კორპუსების აშენებას და რომ ეს სხვა ტერიტორია თუმცა მას აქვე დაუშვეს შეკითხვა მოქალაქეებმა თუ აქ არ იგეგმება კორპუსების აშენებაში რატომ დაანგრიეს პარკები რომელიც აქ იდგა ტერიტორია რომელსაც თქვენ ახლა კადრში ხედავთ და მაშინ რატომ მუშაობდა აქ მძიმე ტექნიკა და ტრაქტორები თუ ეს არ უკავშირდება ეს ადგილი მშენებლობას ეს შეკითხვაც არ ლეგიტიმური აჭარის მთავრობის ეკონომიკის მინისტრმა ჯანმრთელობის სოციალების წინ თქვენ ალბათ ადევნებთ თვალს ამ ჩვენს პირდაპირ ეთერში უპასუხო დატოვა მოქალაქეებიც ჯებალ რა გაგისაუბრებ ჯებალ საკინაძე რა შეგიძლიათ თქვათ საინტერესო და მართლებით ახლოს ვიცნობ საერთო სამშენებლო საქმიანობები როგორ იწარმოება და ნებისმიერი ტიპის მithumetes აქ არ ხედავთ 1 და 2 კვადრატული მეტრი მიწის ფართობის რაღაც ფორმირებას ხო აქ რეალურად არის სამშენებლო სამუშაოები და ეს სამუშაოები ყოფილიყო
დღეს ვიცით რომ აქ კომპაქტური არ იყო დაწყებულიო შეემბლობა ჩვენ ახლა გითხრა ჯავაფუშკარეძე არა აქვს მაგას ეკონომიკის მინისტრ არალეგიტიმური მთავრობის ეკონომიკის მინისტრმა მარტო მოსამზადებელი სამუშაოები დინარეობდაო მოსამზადებელი სამშენებლო მოედანში ითვლება მოსამზადებელი სამუშაოები ანუ არ არსებობს სამშენებლო მოედანი რომელიც მოსამზადებელი სამუშაოებით არ იწყება და პირდაპირ არსებობს ამის საკანონმდებლო ბაზა ის საშუალებითაც პირდაპირ არის გაწერილი როგორ და რანაირად უნდა მოხდეს შემოფარგლა სამშენებლო მოედანი. ანუ მოსამზადებელი სამუშაოც რო ყოფილიყო სავალდებულო იყო იგივე ღობის მოწყობა კანონმდებლობით. აუცილებლად. არავითარ შემთხვევაში აქ ჩვენ ვერაფერს ვხედავთ ისეთ რომელიც ასწევს ვიღაცის არასანქცირებულ შემოსვლას ტერიტორიაზე. აი სრულად თავისუფალი ეს ტერიტორია ხო გადათხილია უბრალოდ ჩანს რა სამუშაო არის ძიმე ტექნიკის. არცად არანაირი ხობე არ არის. იყო შემოფარგლული იმ ტერიტორიაზე სადაც ის მოძრაობს სხვა ბავშვებია ვიცით რავი ხალხი გადაადგილდება ბურთი რო გამოუგორდეს ჩვეულებრივად ბავშვს და ასაღებად მოვიდეს რა ახლა სამშენებლო მოედანი რახან მაგან არ დაარქვა ვერ დაზიანდება ესე ბავშვი ნუ აბსურდია მაგიტომაც არის კანონი ძალიან ესე კაფიოდ მითხოს ყველაფერს ძალიან ძლიერი ტრაგედიის ფონზე ამ ყველაფერზე საუბარი თუმცა სისულელეა პირდაპირ მნიშვნელობით სისულელე იმაზე საუბარი რომ ეს რაღაცა სხვა ტიპის არასამშენებლო სამუშაოების გამო იყო აი ეს გარემო აქ გვაქვს და შემოფარგლული ანა შესაბამისად დაზღვეული არ ქონდა ხო, აქ მინდა გითხრათ ახალი ამბავი, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით გამოძიება დაიწყო სისხლის სამართლის კოდექსის 116 მუხლის შესაბამისად, რაც გულისხმობს სიცოცხლის მოსპობას გაუფრთხილებლობით. არსებობდნენ შესაბამისი ანუ ერთ-ერთი პირი, მათ შორის ალბათ განსაკუთრებით ბავშვი ვერ უნდა მოხვედრილიყო აი ამ ტერიტორიაზე, ხო? განსაკუთრებით ბავშვი, განსაკუთრებით ის ვერ გაანალიზებს სიტუაციას და შესაბამისად ვერ მოიცემ. და ჩანს პრინციპში, რომ მართლაც არანაირი უსაფრთხოების ზომები გატარებული არ არის. რასაც ხედავ, აგერ არის მე საერთოდ პირველად ვიმყოფები კონკრეტულად ამ ადგილას. ასე რომ ტერიტორია არ მაქვს დათვალიერებული, მაგრამ აქ დასათვალიერებელიც არაფერია, ყველაფერი პირდაპირ ხელისუფლებით ჩანს. პირველ რიგში რა თქმა უნდა, წუხარება უნდა გამოვთქვათ და უსამძიმრებ ოჯახის წევრებს ამ თელ საქართველოს ეს არის საშინელი ტრაგედია. დანარჩენს შემდეგ ალბათ სამართლებრივი შეფასებები მიეცემა გარემოებიდან გამომდინარე. ძალიან ძვირად. მადლობა ეს ჯემალ საკინაძე იყო. თამარ ხარ გეტყვით თქვენს მოქალაქე პროფესორებას ისმენდით ჩვენს პირდაპირ ეთერში. ვინც ახლა შემოვიდა ბათუმელის პირდაპირ ჩართვას მოგეთქვით, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო დაიწყო გამოძიება ამ შემთხვევაზე, სისხლის სამართლის კოდექსის 116 მუხლის
ამჯერად მოქალაქეები ხალხნა მერიდის ესპექტებიან აქტივისტს აგრესია ჟურნალისტების მიერ. რეიტინგ სიმაღლე? იმდანი ცახში. აცურად ჩორის ხედავთ რომ ხელიც დაარტყეს ოპერატორს ეს არის პრინციპი შეიძლება ითქვას ქართულოსებასთან დაკავშირებული ხალხი ადამიანები რომლებიც ასეთი აგრესიით აქ უკვე დიდი ხანია გამოირჩევენ მას შემდეგ რაც ქართული მმართველობა ამუშავა თავისი სქემა პოლიციის უფროსი გთხოვს რომ გავერიდოთ ტერიტორიას პოლიციის უფროსმა ეს გამოსავალი ჰპოვა მან მოუწოდა ჟურნალისტებს რომ დაგვეტოვებინათ ეს ტერიტორია ასეთია მოცემულობა ამ დროისთვის შემთხვევის ადგილზე მუშაობას ეს ასე გაბრუნია, რომელიც ახლა მიმართავდა ქართულ ოცნებას. ხმარო
გაყიდო მე ესმის, მაგრამ ხილსება რაფერ უნდა გაყიდონ, просто არ მე. დავრეკო. ორი სიცოცხლე შეიწირეთ და ვითარება ამ დროისთვის დაძაბულია ვითარება ის როგორც ხედავთ, მაგრამ უკვე ჟურნალისტები, ასევე აქტივისტები უკვე ტოვებენ ამ ადგილს. ეს არის ტრაგედიის შემთხვევის ადგილი, სადაც დღეს დაიღუპა ორი ბავშვი. წინასწარი მონაცემებით 4 და 6 წლის ბავშვები დაიღუპნენ. ეს იყო ადგილი, სადაც ახალი კორპუსების აშენებას გეგმავს ქართული ოცნება და კაფსულა გახსნეს რამდენიმე დღის წინ 8 თებერვალს, მაშინ როცა აქ იყო ოცნების პრემიერი მოსული ირაკლი კობახიძე, ასევე პარალეგიტიმური აჭარის მთავრობის თავმჯდომარე თორნი ბერიშვაძე და ამ ღონისძიებაში დაიხარჯა 209,000 ლარი, მაშინ როცა ძალიან მკაფიოდ ჩანს, რომ არსად არ არის აქ სამშენებლო ყოფე და უსაფრთხოების სხვა ღონისძიებებიც აქ არ ჩანს, რომ რამე იყო გაკეთებული უსაფრთხოებისთვის. აუცილებლად მოგეწოდოთ ჩვენ ინფორმაციას, მათ შორის ოცნების ქალაქის შესახებ, ეს უბრალოდ ჩვენს ვებგვერდებს ბათუმელები.jį და ნეტგაზეთი.jį, რომ მიიღოთ განახლებული და სანდო ინფორმაცია. მადლობა ყურადღებისთვის, დროებით.